კანიონინგი კი ექსტრემალური ტურიზმის ერთ-ერთი სახეობა. ძალიან მოთხოვნადი და ზრდადი ტურისტული პროდუქტი არის მსოფლიოში და ჩვენი რეგიონის რელიეფი და კლიმატი იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს ტურისტული პროდუქტი განმოვითაროთ აჭარაში. ეს არის პირველი კანიონი აჭარის რეგიონში, კერძოდ სოფელ უჩხოში, რომელიც გამზადებულია ტურისტებისათვის, მომზადებული არის სადგურები, სამაგრი წერტილები და სრულად აღჭურვილი არის ტურისტის უსაფრთხო გადაადგილებისათვის. დაახლოებით 3 საათის განმავლობაში ეშვებიან 10 ჩანჩქერზე, ყველაზე მაღალი არის 30 მეტრამდე სიმაღლის კასკადოვანი ჩანჩქერი. კანიონინგი არის ბუნებასთან ჰარმონიის, ადრენალინის და დადებითი ენერგიის შექმნის საუკეთესო საშუალება. აღსავანებული ვარ დღევანდელი დღით. კანიონინგი როგორც ახალი ტურისტული პროდუქტი განვითარდა ემპარტის საგრანტო პროექტის ფარგლებში. სათავგადასავლო და ექსტრემალური ტურიზმის მოყვარულებისთვის გახდება ერთ-ერთი მთავარი დანიშნულების ადგილი, როგორც უჩხოს ხეობაში, ასევე ზოგადად ხულოს მუნიციპალიტეტში.